გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. დღეს ბექა იმყოფება ჩემს აკაუნტზე, ხალხო. დღეს გავაკეთე განსხვავებული ვიდეო. ბექა იმყოფება ჩემს აკაუნტზე და ბექას აქვს ჩემთვის სიურპრიზები. გამარჯობა ბექა. გამარჯობათ, გამარჯობათ ყველას. გათი დავიწყო, პირდაპირ აკაიმის კაცმა და ხო? ბიჭო, რავი, როგორ წგინდა ძმა? არა, ეს სხვა. ისინი ძალიან მაგრებია და ბიჭო, მაგრებია, მაგრამ აკაიმი მაინც სხვა. კაი, ბაზარია რა. ეგი იუსები გვინდა ახლა ჩვენ ვარ. ჩვენ გვჭირდება ახლა იუსები ხალხო. ხოლმე გადავწყვიტე ხო რამდენიმე ჩავრთო. ბიჭო, ბა ქვედა მარჯვენა კუთხეში ბექა ბა მაგარ რაღაც. რაღაც თუ დააჭერე. ატრაკები. A few moments later. What the sassy? ხო არა. ანუ შეხედი ვარ და პირდაპირ აკაი დავატრიალოთ. ხო, აკაები, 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 ჟოსკა, ბექა, ჟოსკა დავატრიალე. არ გამომაყლეო. პირველი 10-იანი დაარტყი. ხო, ეს. დავა. დააგდო, ბიჭო, 10 აა მე. აუ, მეთქი მართლა დააგდო. წავიდა. მატერიალები გვინდა ძალიან. მატერიალები გვინდა ბევრი, მატერიალები. გთხო რა. მატერიალები ხო? კარგი რა. კაი. აი, დაწუნდი. მოდი, რა ჩი? ჩანთა? ჩანთა? დიდი არაფერი. არაფერი რა, ჩანთა მხოლოდ. აუ, ტანსაც მე მატერიალი გთხო? აკაი მე. აი, ერთი მატერიალი, მიდი, მიდი რა. მიდი რა, ერთი მატერიალი. ეგა, არა. Smoky? Да, Smoky ჩავაგდე. შენი დედაც. მატერიალი რა. ხო, ერთმა ბოლ მატერიალი. აუ, ტანსაცმელი, აუ, ჩემი. არა. მოდი ერთი დავატრიალოთ, შეულები ვარ. მიდი. მატერიალი. ტანსაცმელი. არა. რა დოქნა, ბიჭო? არ გეტყვით. კაი რა. მიდი, ერთი მატერიალი, ტანს ტანსაც. არა, ჩესტი არის. ტანსაც. აი, ორჯერ. აი, კიდე smoke. ტანსაცმელი ან მატერია. კაკაემი. კარგია მატერიალი, აბა რა. ერთი და ერთი კიდე რა. კიდე ერთი მატერიალი, აბა რა, მატერიალი კარგია, კარგი სპინი გამოვიდა. ანუ ლეკა რა, მოდი გავწიკოთ. აუ, როგან. პარაშუტი. ორჯერ პარაშუტი. ორი პარაშუტი რა არის. გთხო, ტანსაცმელი, ტანსაცმელი რა. გთხო, ტანსაცმელი. მატერიალები და აი აუჩილებ. ან მატერიალები ყარე რა. მიდი რა. ტანსაცმელი, გთხო. აი რა. ჩემი კარგი მოთხნა ყველა გეტები გეტა. გარანტირებული სამეზობაზე 200-ზე შეჭება. 200. 200-ზე. 200 მატერიალები არ შეგვეძლებათ ესე. ერთი მატერიალი, გახსენიეთო. არ გადახურდი საკაენ. ხახო, დაალაიქეთ ეს ვიდეო, ძალიან გთხოვ. ემოცი გაწენული ის? არა. ეგა. არ გადახურდი. არა. დავაი, აუთამაშოთ, მეგობრებო. და მატერიალი. კაი, ტანსაცმელი. მატერიალი რა. მატერიალი. მიდი რა. მატერიალი. დავაი. მატერიალი გთხო? გთხო მატერიალი. ტანსაცმელი. მატერიალი. კაი, მატერიალი. ტანსაცმელი. Smoky-ო. Smoky იმენა შეკვცა. შენ Smoky-მა ბიჭო რა. მატერიალი გთხო რა. ტანსაცმელი რა. ნახე, ნახე კაბოსები. ტანსაცმელი. მატერიალი, კაი. კაი, ჩემი დედა ვატირე, გავთეთრდი კაცი. დასაცმელი. ჩემი დედა ვატირე. ეხა დააგდებს, აი. რა, აკაი, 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 მე ან მატანსაცმელი. არა, არა, უნდა გაანდოდოს ეგრევე თავიდან. მატერიალი. დასაცმელი ან აკაი. ხო, აკაი. ხო. მატერიალი. მიდი რა. ეს ფეხوارულოც სადა ფეხვართარცა მატერიალი რა ან აკაი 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 ორო არ დაგიგდეს ბიჭო აკაი საიდან და გაანადოს მატერიალი ხო მატერიალი ხო ის მატერიალი გააგდო ამდენი მიღადავები დაშაცმელი აბა რა
შე ბოშე ხო დაგაგდებინე რამე ნახე რა სიძეცკეა გიჟობა სანგიჟობა ჩემი დედა ვადირე აბა რა ტანსაცმელი აკაი მიგვინდა ეხა ძალიან გიჟია ოღონ მართლა მოიცადე ერთი სპინ ამ თვითონ სპინები და ტრელი უფრო გაიქნება რაღაცე ისე და იქ დავატრიე მიდი აუ რა ძიხარი ბიჭო ერთი მასალი როგორ არ უნდა დაეგდო ეხა ეხა ერთი აკაემი რო ამოეგდო ბექა ხო გადავიდოდით იმაზე რა ქვია იქ მასალებს დავაყრევინებდი სადე მეორე იმაზე ავაკაი так დიდი მასალი აბა რა ორი მასალი მე ნახავს სპინე მინახე ბექა აუ გასკიპაო და უეცოლი რამსაც არა შეჭე მასალი დიდი მასალი აუ ერთი რა ერთი რა შეფოზო მიდი ერთი მასალიც რა მიდი რა ერთი მასალიც არა რა ბექა 120 გვერდზე საჩუქარში შედი მან შედი შეჩემა საჩუქარს დააჭერე მასალი აი რა ხო მასალი უნდა ყოფილიყო ბიჭო არა ბიჭო 200 არის ბიჭო ქბოსოს ის ნახს აბა სპინ თუ არ გიდა დაიჭი ამისე არა არის ქბოსოს მათე დასაცმელი აკაემი აკაემი შეჩემა რა აკაემი აკაემი აკაემია აკაემია შენი დედა შე ბიჭო არა გდებს ეგრე აკაემი რა ვერ მიხუდი გამაკიდე აკაემი რა მასალები გინდა უეჭველი რა მასალები რა აღარ დააგდებს აკაემს მასალიაც შეულო საჯობია მასალი ხო შენი დედა ვარ ხო მასალი ხო რა მასალი აუ მოგი აკაემი შერდი რა აკაემი მინდა მასალი აკაემია რა აკაემია გამაგიჟე აი უყურე 150 დააგდებს უეჭველი თუ გეკნება მაგის საშუალება სატრაქში პროსტა ამღავ სატრაქში რა ნახოთაბა რა საავი კიდე ისლეობა აუ 150 აი ეხა უეჭველი გაანელოს მიდი შენ ხო რა აკაა მაქსიმუმ მასალი სასწრელი ბიჭო სატრაქში მიო რატო შეცა ბიჭო იმ ადგილს რა სამი მასალი დავაგდე ბიჭო როგორ არ დაგიკიდო აკაა ხო არა და შენი დედა თავი მანახი ამის ბიჭო ძალიან გიჟობა შეხედებ რა ეს არის მასალების მაგნიტი რა ლიზბი აკაემი დავაგდო მე მასალებს აქ შევცემ არ გამომაკლეო ეხა იქნება 4000 იქნება 4000 დაბალკა ბეკამ ვაგდებ ვაგდებ აკაემს დედას მოაკაემი მასალი შენი დედა შევეცი მასალი ან აკაემი აკაემი ან მასალი რა მასალი ან აკაემი რა არის ეს მასალი ან აკაემი ეს გაუშვათ ესე. აუთამაშოთ. ეგა. მასალი. შენი დედა შე. აკაემია. არა, ჩემი დედა შე. უნდა გავსკიპო. შენი დედა ვარ. არც ანულებს ეს დედა. არა, გდეს რა. მასალი, ხო. ორი ჩანტი ჩანტაო, ჩემი დედა ვატირე. მიდი მასალი რა აკაემი და მასალი აბა რა ბიჭო აბა რა ოკეი გვერდზე ბექა გვერდზე საჩუქრიდანაც აიღე მასალი
აბა რა ბიჭო აბა რა ბიჭო აბა რა ხوار ხატა მოიწეთამი რამდენ ხუთი მასე ხუთი მასალი რამდენიმეზე გადადის ბქაკაემი მოიწეთე ჯერ მოიწეთე რაღაცები გავხსნა ლეოზი არა ეხა ქებეზე დაატრიალე ბქა ეხა ქებეზე დაატრიალე ბქა გახსენი ეგ აუ ორი მასალი გვინდა უეჭველი ფილმეში ჯანდე რა ინულის ემოთხი მეგონა და თავიტირებ. ეხა ეხა როგორ შემოხდა. შედი იმაში შეჩემა. შოპის გვერდზე. აკაემი დამაჭერია. მოიწე ერთი და მეტი და აკაემი უნდა ხოდა. ერატესლია ჯიჯი. შოპის გვერდზე შეჩემა. ხუთი როა. აი მაგა ქვემოთ ის როა. ქებეზე. კაროჩი ერთი 10-იანი და ერთი ჩურულად. პირველივეზე ვაგრებ ფრად. მატერია? პირველივეზე ვაგრებ. აა მარტივი შეჩემა. მატერიალი. თუ მოდი. დაიცა. ბოლო. აუ, არა, ხო არა. აუ, 10 იუსი გვაკლდება შე. არა, აიღე იუსები, აიღე. დაიცა, გამოვიდეს. გამოდი, როი, აი, 120 იუსი. შო, ვატრიალებ. კაკრას. კაკრას. არა, ის აღარ დაყრდა ვაფშე. ის აღარაფერს აღარ დაყრდა შეჩე. ერთი მასალის დავაი. მასალი. იგი შენი დედა ვაკი. რა? ცოტა და. კაკი. დედა ვაკი რა ეს? მე გადავები ბიჭო. კაი მოიჭადე ერთი და. აი გაიგა იმ რაღაცებს შეგდანე. შაუ. გილმესიჯზე გადადის? თუ არა? არა, არა. ედვესენზე გადადის. ბიჭო, სხვა რამე ხო არა თუ გადავიყვანო, თუ მარტო ეგ არა. არა, არა, აკა გიჟია, ბრა. ემოთხით გადადის? არ მინდა, ბიჭო, არ მინდა, არა, არ მინდა, არა. აუ, აკა მინდა გილმესიჯზე გადაო. ორ ლეველზე? აა, ბლიად. გად მესამე? მესამეზე გადადის. სამი და ფილმესი ჯამდე გვინდა 4 მატერიალი. კიდევ აუ კიდევ 4000 ხალხნო. გამოყენე ქებეზე დაყრის მასალებს ბეკა. არა, ქებეზე. დაყრანდი, ჩაიჯვი ეხა. კიდია. ხმას არ ვიღებ. ქებეზე დაყრის. დამაცადე ერთად. ანუ ერთ მაინც დავატრიალე, ამას შანსი არ აქვს. 2003. მოიწადე. სატრაქშია ის კიბზე. ზემოთ ვორკშოპში შედი შეჭი. ერთად შევე. ხო რა 4 მასალი რა. დავაი ქებეზე და მასალი კიდე. მასალი. აუ ეგრევე რა, ეგრევე შენი დავატი. ფურა კლევობა. აუ მასალი მეგონა და. აი გრიპი. ქებეზე. ქებეზე ბიჭო. ქებეზე, კარგია, აბარა. ეხა ბექა ქებეზე რომ ამოაგდოს მასალებში გადაგა. 3 ცალია. 3 ცალია. ჩაიჯო. აუ კიდე რო ქებეზე დააგდო, ხო გამოხლებდი. მეტი შემი კარგი მოყვა. ამის ფერე გარანტირებულია და აიღებეთ. მასალი. კაი რა. ოი, სამაგარი ჩანთხა. მასალი. მატეგა. ბექა გარანტირებ გათიში, გათიში ბექა. გარანტირებული, მოიცა. მოიცა. ეს დავიდეთ გარანტირებულში ნახოთ რა გქონდა. აუ მასალი უეჭველი. მასალი არ არის, უეჭველი არ აქვს ვიქებს იმენა. შენ დეშენ. ქებეზე რა? ხე, არაფერს არა. ქებეზე. დეშენ. ჩეცან უბერავს ეს სპინტა. მაგრად შეძლო. მალე. ის აკანძი ვარ დაგეტრიალებინა გარანტირებულად 7 მეორე.
აუ ჩემი კარგი მოთან ახლა შეხედებ რა რო არ ვიჯერა ეგ არის რა არიზავს ეს 4 მატერიალს ვერ ამოვაგდებს ეს რა ოთხი კი არის. აა 70-დან დაკიდებული 70. 70 სპინი შემოგვიყოფი ხო ახლა ბიჭო მატერიალი გვინდა. ნახე იმაში მატერიალი. არა ბიჭო, არა შენ ავადმყოფი ხო არ ხარ ბრატ, რა სიძახი. ეს ხარ აუ, ვიტირე. არაფერი. 4 მატერიალი. ოერთი მაკლია kill message-ამდე ჩემი. პირველივე ეგრევე 10 ხიეშე ჩემი. 10 ხიე ეგრევე რა თქინდა ეს. მოიცა. ეგარი, რომ ახლა გარანტირებული იქნება დაგინდას. ჰაუ, დად. ახაც მეტი არა აქ. მეტი რაღაცები გინდა, სწორად დავაგდე რა. თქვენ შეხუთ მატერიალი ცოტა არ არის. მოკილ. აკაემი დაიჭირე ერთი წამით ხელში ბექა, აკაემი ერთ წამს ხელში დაიჭირე სამ ლეველია. kill message მანახე ბექა კაი მის მოგას გავცო. ეხა ხო ის ამინათ ეგრე მოიცადე. დაანგიია. ბიჭო, ის მაინტერესებდა. ნახე ჩემი დედაღა. ეგ არ მინდა ბიჭო, მაგრამ მკიდია ლიჟვი kill message-ამდე აუწიო. რამდენი 4 მინუტი. ხადა ო ახიანა გუძრაფის დავატრიალე? ვერაშე ჩემ რა საღადაატრიალე. რაღაც ხუთები არის. კი, არის რაღაც ხუთები არის ხოლმე. 10 იუსაც რა. ნა, კი, არის შოპში, შედი შოპში. არა. არაფერიო, ჩემი დედა ერთ. ის აკაემ ბექა არ უნდა გვიტრიალებინა რა, ქებეზეს. ის გამოიყენე ბექა, ის გამოიყენე როიალ პასის ფარაქტერ. დერაი. აი, ეგ არა, მაგას ვერ გამოიყენე. ეს ვერ გამოიყენე. ხო, ესენი, აა, ბიჭო, ესენი, ხო, სუპერ მაგას. ვერ გამოიყენებ მაგას, ასე უნდა გამოიყენე. სადა დაბა? არა. არა, ბიჭო, არა. იოსები. სამოცდები მინდა დაუგდო ვაფშე? მაგი და მაგარი საკაიფოდ დავაგდეთ, მეხაზავე. ყველაფერი დავაგდეთ თითქმის ბრალს. უღმესი მადლობა, ბიჭო, კიდევ ერთხელ შენ ძმაო, ჯიგარი ხარ ჩემი ძმა ხარ, რა გასაძახი. რამდენ მოგაწელებული სულ? აა 70 გვაკლია ზუსტად მაგაზე. 250. არა, ეცა 228-ჯერ გვაქვს დატრიალებული, ხო რა? 70. 228. ხო, 70 გვაკლია. ბიჭო, ამ აკაიმს ბრატ, ღმერთს გეფიცები ძმაო, იმენა. იქ დაყრის ბრატ, მატერიალებს ქებეზეში.